ბათუმელი ზიული მემიაძის ოჯახის წევრები პროკურატურას მის უკანონო დაპატიმრებაში ადანაშაულებენ. ისინი ამბობენ, რომ მემიაძე შვილის ვალების გამო დააპატიმრეს. მას ბრალდებდა შვილთან, რომელ ლომინაძესთან ერთად რელა შარაძის კუთვნილი თანხის თაღლით ურად მითვისება. ბათუმის მეუღლის დონარ ლომინაძის განცხადებით ოჯახმა მოსარჩელეს ვალი სრულად რა დაუხადა, თუმცა საქმეში ახალი მოსარჩელეები გამოჩნდნენ. ზიული მემიაძეს შვილს სასამართლომ 14 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა უკვე მიუსაჯა. დედის სასამართლო პროცესი კი ხვალ გაიმართება. თუ კი ბათუმის რაიონულმა პროკურატურამ გადაწყვიტა, რომ ესა თუ ის პიროვნება დამნაშავე ამა თუ იმ დანაშაულის ჩადენაში, იქ არავითარი მტკიცებულება და არავითარი არგუმენტი უკვე ამ პიროვნებას აღარ შველის. ასეთი დირექტივა არის წამოსული საქართველოს იუსტიციის სამინისტროდან და საქართველოს მთავარი პროკურატურიდან. ახსნა მოვიდა, რომ შარაძე გელას თუ დააკმაყოფილებ, ესე იგი ზიული მემიაძე საახალწოდ გაგატანთ სახლში. ხოდა მთელი სამეგობრო სანათესაოს ველას ამ ორი დღის განმავლობაში გელა შარაძეს გადაუხადე ეს თანხა. და მაინც არაფერი შეღავათი არ გამიკეთეს, პირდაპირ წაიყვანეს.